მოყვება თუ არა უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონის გარშემო პროტესტს. სცენარი, რომელიც მაიდნის სახელით არის ცნობილი, საქართველოში არსებული ვითარების უკრაინაში 10 წლის წინ განვითარებულ მძიმე მოვლენებთან შედარება ბოლო პერიოდში გახშირდა. ამ კონტექსტში აქცენტი მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებზე კეთდება, რომელიც მართულგუნთან დაპირისპირებულმა პრეზიდენტმა და ოპოზიციამ რეფერენდუმად გამოაცხადა. ქვეყნის შიგნით თუმის ფარგლებს გარეთ ცალკეული პირები მიანიშნებენ, რომ არჩევნების გაყალბების შემთხვევაში რევოლუციური პროცესებია მოსალოდნელი. ბოლო ასეთი გზავნილი ამერიკის კონგრესში საქართველოს საკითხზე გამართული მოსმენისას ამერიკის ყოფილი ელჩის მხრიდან გაშხერდა. უკრაინის პრეზიდენტის მხრიდან ასოცირების ხელშეკრულებაზე უარის საპასუხოდ 2014 წელს განვითარებული მძიმე პროცესების განმეორებაში პრობლემას ვერ ხედავენ ცალკეული პირებიც, რომლებიც ქართულ მესამე სექტორს წარმოადგენენ. სწორედ ამ რიტორიკის ფონზე ჩნდება შეკითხვა: რისთვის ემზადება პოლიტიკური სპექტრის შემოდგომაზე და რა გზით ესახებათ ხელისუფლების ცვლილებისთვის ბრძოლა? რაც უფრო ახლოვდება ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები, მით უფრო ხშირად ისმის უცხოური გავლენების გამჭვირვალობის შესახებ მიღებული კანონპროექტის მოწინააღმდეგეების მხრიდან სიტყვა მაიდანი, მათ შორის არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლების მხრიდან. ამაში ცუდი და ის რა არის, ვერ გავიგე. ძალიან კარგი იქნება, თუ თბილისში მოხდება შემდეგი მაიდანი. გააყალბებთ არჩევნებს, მოხდება მაიდანი თბილისის ცენტრალურ მოედანზე. უკანასკნელი დღეების განმავლობაში მსგავსი გზავნილები და რიტორიკა გაჟღერდა ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესში საქართველოსთან დაკავშირებით გამართულ განხილვაზე. საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებულ უცხოური გავლენების გამჭვირვალობის შესახებ კანონთან დაკავშირებით. პარალელი საქართველოში არსებულ პოლიტიკურ ნებათა ღელვასა და უკრაინაში განვითარებულ რევოლუციურ მოვლენებს შორის საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილმა ელჩმა უილიამ კორტნიმ გაავლო. საქართველოს თუ შევადარებთ, დიდი ხნის განმავლობაში მათ პარალელური გზა ჰქონდათ ევროკავშირისკენ, პროდასავლური მომავლისკენ. ასე მოხდა სახალხო რევოლუციები. ჯერ იყო ვარდების რევოლუცია საქართველოში, შემდეგ კი დაახლოებით ერთი წლის მერე ნარინჯისფერი რევოლუცია უკრაინაში, შემდეგ 2014 წელს მეორე რევოლუცია უკრაინაში, მაიდანი. თუ ეს არჩევნები გაყალბდება, მაშინ როგორც უკრაინაში, შეიძლება მოხდეს კიდევ ერთი ფერადი რევოლუცია საქართველოში. უკრაინის ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე მძიმე მოვლენას, რომელიც ქვეყნის მაშინდელი პრეზიდენტის ვიქტორ იანუკოვიჩის წინააღმდეგ გამართული აქციებით დაიწყო და სისხლიან დაპირისპირებაში გადაიზარდა 2014 წელს ათეულობით აქტივისტის სიცოცხლე იმსხვერპლა. მაიდნის მოვლენების შემდეგ რუსეთის აგრესიის შედეგად უკრაინის ტერიტორიების ოკუპაცია განხორციელდა და საომარ მოქმედებებს ათასობით მშვიდობიანი მოქალაქე შეეწირა. ამ შედეგების მიუხედავად ცალკეული სუბიექტების მხრიდან მაიდნის სახელით ცნობილი რევოლუციური პროცესების საქართველოს კონტექსტში ხსენება ოპოზიციის ნაწილში მაინც და მაინც საფრთხეს შემცველ განცდებს არაჩენს. ქართული უცნება, რასაც საუბრობს უკრაინიზაცია, ეს არის ჩვეულებრივი ბოდვა და მავნებლობა. ამასთან ერთად ეს არის რუსული ჰიბრიდული ომის პროდუქტი, რომ თითქოს უკრაინელებმა თავისთავად მოუწყვეს უკრაინიზაცია. ერთი რამე ვიცი, თუ არჩევნები არ ტარდება ქვეყანაში, ხალხს უფლება აქვს დაამტკიცოს სისტავრობა, რომელსაც საჭირო თვლის მაიდანიზაცია, არ ვიცი რას ნიშნავს. მაშინ როდესაც ხალხს შორდება ხელისუფლება და ხელისუფლება გადის კონსტიტუციური სცენარიდან, უნებრივია ხალხს აქვს გადაწყვეტილების უფლება, შესაბამისად აქ რომ ვიმერს რევოლუციას აწყობდეს, ეს აქამდეც სუსის დაანონსებული სცენარების შედეგად იქნებოდა განხორციელებული, მაგრამ ეს არ მოხდა. ოპოზიციის ნაწილი პროცესების რადიკალიზაციას გამორიცხავს და ხელისუფლების ცვლილების ერთადერთ გზად. ამ ეტაპზე არჩევნებს განიხილავს. თუმცა 22 ოპოზიციური სუბიექტი, რომელიც სალომე ზურაბიშვილის ქარტეის პრინციპის გარშემო გაერთიანდა, ჯერ ისევ საარჩევნო კონფიგურაციების ჩამოყალიბებისა და საარჩევნო ტაქტიკის ძიებაშია. არ არის გამორიცხული ამ პოლიტიკური ჯგუფების ნაწილზე გავლენა მიხეილ სააკაშვილის პოზიციამ მოახდინოს, რომელიც დაჟინებით ითხოვს ოპოზიციის გაერთიანებას და ქუჩაში უწყვეტი პროტესტის გაგრძელებას. იმის გათვალისწინებით, რომ ჯერ გარკვეული არ არის, ოპოზიციის რა ნაწილი აირჩევს მოქმედი პრეზიდენტის ქოლგის ქვეშ დაჯგუფებასა და რა ნაწილი ყოფილი მსჯავრდებული პრეზიდენტის გზას მართულ გუნდში რადიკალიზაციის მცდელობებს არ გამორიცხავენ. მით უფრო უკრაინული მაიდნის მოვლენებში მიხეილ სააკაშვილისა და ყოფილი ქართველი მაღალჩინოსნების გამოცდილების გათვალისწინებით. საქართველოს მოქალაქეების მთავარი ინტერესი უნდა შესრულდეს. ამიტომ ვინ რაზე საუბრობს, მე არ ვიცი, მაგრამ ქართველი ხალხი რაზე საუბრობს, მე შემიძლია ეს გავანდო ქართულ ოცნებას. ქართველი ხალხი საუბრობს იმაზე, რომ დემოკრატია სჭირდება ქვეყანაში, ევროინტეგრაცია გვჭირდება, კეთილდღეობა, მშვიდობა. მთავარი ამოსავალი წერტილი ეს არის არჩევნები. რომელია ქართულ ოპოზიციაში ადამიანი, რომელიც ქართულ ჩეგევარაზე პრეტენზია აქვს?
ვინ არის, ვინც ამბობს, რომ უბრალოდ ვინ ბედავს, რომ ელემენტარად თქვა, რომ რევოლუცია გვინდა. პირიქით, მიტინგების დროს იმალებოდნენ და ტრიბუნაზე ასვლაშნენ. ეს რევოლუციის შიში საქართველოს მიერ შემოგდებულია. ის რომ უკრაინის ქალაქები და სოფლები ნადგურდება, დაახლოებით 9.5 მილიონი ადამიანი გარდაცვლილია უკრაინის ტერიტორიის ოკუპაცია მიდის და შეჩერებას არ ჩანს საფუძველი და უკრაინის სახელმწიფოს არსებობა რო კითხვის ნიშნის ქვეშ დგას, ეს არის თურმე ის სასურველი და დადებითი სცენარი საქართველოსთვის. რუხაძის განცხადება არის სწორედაც განცხადება იმისა, თუ რა გეგმებს და რა პათოსს ატარებს ეს გაერთიანება. ანუ ეს არის ჩასაფრება. ეს არის წინასწარ დაგეგმილი დესტრუქცია. ესენი ერთის მხრივ ან ოცნებობენ ამ ყველაფერზე და ქვეცნობიერი ალაპარაკებს, ან ცდილობენ საზოგადოება შეაჩვიონ ამ ყველაფერს და დატესტონ რა განწყობები იქნება. საქართველოს მაიდანიზაცია არ მოხდება, ვინაიდან ჩვენ არ დაუშვებთ ჩვენს ქვეყანაში არეულობას. ხელისუფლება უცხო ქვეყნის წარმომადგენლებსა და ოპოზიციის ნაწილსა თუ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლების გზავნილებს შორის კოორდინირებულ მოქმედებასა და საერთო ინტერესებს ხედავს. მუდმივი მცდელობა და სურვილი საქართველოში მაიდნის მსგავსი პროცესების განვითარების. ასეთია მართველი გუნდის შეფასებები მათ რიტორიკაზე. თუმცა მართველი გუნდი ირწმუნება, რომ საქართველოში რევოლუციური სცენარი ვერ განხორციელდება. აბსოლუტურად მიუღებელია, როდესაც საქართველოს კონტექსტში იხსენებენ იმ პროცესებს, რომლებიც 2014 წელს განვითარდა უკრაინაში და როდესაც ის ადამიანები, რომლებიც პასუხისმგებლობას უნდა გრძნობდნენ უკრაინაში ამ პროცესების განვითარების გამო, ჩვენ გვემუქრებიან მაიდნით, რა თქმა უნდა, ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი. ეს ქვეყანა არ იქნება გამოყენებული ვიღაცა სხვა ქვეყნის ინტერესების გამო. საქართველოში არ იქნება ის პროცესები და მოვლენები, რაც სამწუხაროდ ჩვენს მეგობარ უკრაინაში ხდება და ეს ქვეყანა და ხალხი საზარბაზნე ხორცად არ იქნება და ვერ იქნება გამოყენებული. დარჩება თუ არა უცხოელი პარტნიორების მოწოდებები გაუზიარებელ რეკომენდაციად. ცალკეული გამონაკლისების გარდა ოპოზიციაში მაიდანი ორის განხორციელებაზე მუშაობას არ ადასტურებენ და ხელისუფლების არჩევნების გზით ცვლილებაზე აკეთებენ აქცენტს.